ხალხის ძალამორიგ განცხადებას არცელებს განცხადებაში წერია რომ დასავლეთიდან საქართველოს ხელისუფლებაზე თავდასხმები გარკვეული პერიოდის განმავლობაში შესუსტდა ნაკლებად აქტიურობდნენ როგორც დასავლელი პოლიტიკოსები ისე მედია საშუალებები თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო სიმშვიდე მხოლოდ მოჩვენებითი და მოკლევადიანი აღმოჩნდა დეტალებით ლევან მორჩიაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში ხალხის ძალის მორიგი წერილი საქართველოს მთავრობაზე თავდასხმებს ეხება. მოძრაობის სახელით გავრცელებულ განცხადებაში საუბარია აიარაის კვლევაზე, ასევე USAID-ის ხელმძღვანელ სამანტა პაუელზე და განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებულია სენატორ ჯინ შაჰინის განცხადებაზე, სადაც ის საქართველოს ხელისუფლებას ავტოკრატიისკენ სვლაში ადანაშაულებს. ხალხის ძალის წევრების წერილში აღნიშნულია, რომ საპარლამენტო არჩევნებზე ამერიკელების კრიტიკული როლისა და ასევე მზარდი ავტოკრატიის შესახებ დასავლელი პარტნიორების საუბარი გარკვეულ მინიშნებს შეიცავს. ამ ყველაფერში მოძრაობის ლიდერები ხელისუფლების შეცვლისა და ნაციონალური მოძრაობის გაძლიერების სურვილს ხედავენ. დასავლეთიდან საქართველოს ხელისუფლებაზე თავდასხმები გარკვეული პერიოდის განმავლობაში შესუსტდა. ნაკლებად აქტიურობდნენ როგორც ოდიოზური დასავლელი პოლიტიკოსები, ისე მედია საშუალებები. თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო სიმშვიდე მხოლოდ მოჩვენებითი და მოკლევადიანი აღმოჩნდა. გასული კვირის განმავლობაში ერთმანეთის მიყოლებით გამოქვეყნდა აირაის გაყალბებული კვლევები და სენატორ შახინისა და USAID-ის ხელმძღვანელის სამანტა პაუელის აგრესიული განცხადებები. როგორც კვლევის გაყალბება, ისე ამერიკელ მაღალჩინოსანთა გამონათქვამები მზარდი ავტოკრატიისა და 2024 წლის არჩევნებზე ამერიკ ელების კრიტიკული როლის შესახებ ერთადერთ რამეზე მიგვანიშნებს. ამერიკელები ყველაფერს გააკეთებენ, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ანალოგიურად 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმაცია არცნონ და საარჩევნო მარცხის მიუხედავად ქართულ ხალხს ნაცმოძრაობის აგენტოკრატია თავს მოახვიონ. მაღალჩინოსნებმა ძალზე კარგად იციან, რომ საქართველოს 2012 წლის შემდეგ ყველა მიმართულებით განსაკუთრებით დემოკრატიის სფეროში ფუნდამენტური წინსვლა აქვს. სენატორ შახინს გვინდა შევახსენოთ, რომ სწორედ მისი ფავორიტი რეჟიმის დამარცხება დასჭირდა 2012 წელს ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ საქართველოში ავტოკრატია ადამიანის უფლებების ფეხქვეშ გათელვა, ადამიანების წამება და გაუპატიურება, ბიზნესის რეკეტი, მედიის მიტაცება, სასამართლოს და სხვა სამართალდამცავი სტრუქტურების ტოტალური პოლიტიზირება და უამრავი სხვა სისტემური დანაშაული დაესრულებინა. წერილის ვრცელი ნაწილი სენატორ ჯინ შაჰინს ეხება. ხალხის ძალაში მიაჩნიათ, რომ თუ კი ამერიკელ მაღალჩინოსნებს ჩვენი ქვეყნისთვის სიკეთე სურთ, ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლების მიმართ სულ სხვა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეთ. დღეს გავრცელებულ წერილში საუბარია იმაზეც, თუ რა ინტერესი შეიძლება ჰქონდეს ამერიკის შეერთებული შტატების ზოგიერთ მაღალჩინოსან საქართველოსთან. დასახელდა დავალებების უპირობოდ შესრულება და ასევე უკრაინული სცენარი. ჯინ შაჰინი ქართულ დემოკრატიაზე გულწრფელად რომ ზრუნავდეს, მას საქართველოს ხელისუფლების მიმართ რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება ექნებოდა. თუმცა არის რაღაც, რაც მას ამ დამოკიდებულების ჩამოყალიბებაში ხელს უშლის. სამწუხარო, ჯინ შაჰინი, სამანტა პაუელი და სხვა ამერიკელი მაღალჩინოსნები საქართველოს ხელისუფლება საბჭოთა ცეკა სტანდარტებით განიხილავენ და აფასებენ. მათთვის მოსაწონი მხოლოდ ისეთი ხელისუფლებაა, რომელიც უფროსი ძმის ყველა დავალებას თვალდახუჭული ასრულებს. როდესაც უფროსი ძმა საქართველოსგან ერთ რამეს, უკრაინის ბედის გაზიარებას ითხოვს და ამ დავალებას ქვეყნის ხელისუფლება ჯიუტად არასრულებს, ბუნებრივია ასეთ პირობებში მისი კეთილგანწყობის მოპოვება შეუძლებელია. სენატორ შახინს გვინდა მოუწოდოთ საბჭოთა ცეკას მიდგომები გვერდზე გადადოს და საქართველოს სუვერენულ სახელმწიფოდ აღიაროს. მას გვინდა შევახსენოთ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში კრიტიკული როლი არა ამერიკამ, არამედ ქართველმა ხალხმა უნდა შეასრულოს და ეს აუცილებლად ასეც იქნება. 2024 წლის შემდეგაც საქართველოს ბედს არა უსამშობლო ნაციონალების აგენტოკრატია, არამედ დემოკრატიულად არჩეული და პატრიოტული ხელისუფლება წარმართა. საზოგადოებრივმა მოძრაობამ მორიგი წერილი დღეს გამოაქვეყნა ხალხის ძალის წევრები განცხადებაში აიარაის კვლევას სამანტა პაუელს და ასევე სენატორ ჯინ შაჰინს ეხმაურებიან, რომელმაც საქართველოს ხელისუფლება მზარდ ავტოკრატიაში დაადანაშაულა. მადლობა, პირდაპირ ეთერში ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა.